გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, მე გიგა ბენია ვარ. Parlamentul Irakli Kobakhidzis mtavrobis damtkitsebis procesi daiqo dges komitetebis gaertionebul sxtomebze ministrobis kandidatebis nazils usmenen Irakli Kobakhidzem samtavrobo programa sakanomdeblo organos gasuli kviris bolos gaugzavna dokumenti tsinas gavs tumtsa mashi garkouli tsvlebebia shesuli sagareo politikis kutkhit akhali mtavrobis mtavari prioriteti evrokavshirtan kidev upro daakhloeba da 9 punkti shesruleba rat shekheba mtavar strategiul partners mashi aghneshulia rom amerikis sheertebul shtatebtan strategi თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავების უზრუნველყოფის მიზნით ინტენსიური მუშაობა გაგრძელდება მათ შორის ისეთი პრიორიტეტული მიმართულებებით როგორიცაა თავდაცვა და უსაფრთხოება, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება, სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების განმტკიცება, საქართველოს ეკონომიკური განვითარება და დემოკრატიული ინსტიტუტების შემდგომი კონსოლიდაცია. ამერიკასთან ერთად დოკუმენტში ჩინეთი გამოჩნდა, აქცენტი კეთდება საქართველოს სატრანზიტო პოტენციალზე და მრავალმხრივ ურთიერთობებზე. Soplioșii mimdinare moulene masa transporto energeticul lider epnebis diversificirebis mnișnoloba sagznul blad gazarda. Kansa kutrebit aktualuri gahta aziz de Europis da makavshirebeli egrec odebuli shua de epnis roli agmosavle dasavle choris, tirtebisa da energomatareblebi shauperhebeli de efekturi transportirebis kutkhit. Sakartvelo gaagrzelebs am mimartulebit mnișnolovani nabijebis gadadgmas. Am khriv kansa kutrebul mnișnolobas idzens, rogorc eurokavshirtan energeticul satransporto da tsifruli dakavshirebadobis mimartulebit mushaobis გააქტიურება, ასევე თანამშრომლობის გაძლიერება აზიის ახლო აღმოსავლეთის სახელმწიფოებთან. Შესაბამისად, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა აღნიშნულ ქვეყნებთან თანამშრომლობის არსებული ფორმატების გამტკიცებასა და ურთიერთობების მაღალ სტრატეგიულ დონეზე განვითარებას, პირველ რიგში სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გაღრმავების და განვითარების მიზნით. Მნიშვნელოვანი იქნება არსებული საშუალებების გათვალისწინებით ზემო აღნიშნული რეგიონის ქვეყნებში საქართველოს ბიზნეს და საინვესტიციო, სატრანზიტო და ტურისტული შესაძლებლობების პოპულარიზაცია გამტკიცება. Ra საკითხებზე გაამახვილეს ministrobis კანდიდატებმა ყურადღება და რა კითხვები აქვთ კანონმდებლებს. Elene Gogberashvili გაგვაცნობს დეტალებს საქმის კურსის მომდევნო გამოშვებებში. Makticomis Morigi განცხადება კომპანია მიიჩნევს რომ კახა ბექაურის სახელმწიფო ბიუჯეტს მილიონობით ლარს აკარგვინებს და ის საქართველოს სატელეკომუნიკაციო დარგის განვითარების მუხრუჭია. Უცხოელი სატელეკომუნიკაციო ოპერატორი მიიჩნევს რომ ნებისმიერი ქმედება, რასაც კომისია კახა ბექაურის თავმჯდომარეობით აკეთებს, არათანმიმდევრული დარგისთვის დამაზიანებელი და ბარიერების შემქმნელია. Makticomi განცხადებაში სიხშირეების აუქციონებზე საუბრობს და აცხადებს რომ კომპანიამ ინტერნეტ ტრაფიკის მნიშვნელოვანი ზრდის გამო 4G მომსახურების გასაუმჯობესებლად კომისიას 8000 მეგაჰერცის სიხშირის აუქციონზე გამოტანა სთხოვა, თუმცა ეს სიხშირე მხოლოდ 2 წლის შემდეგ 5G აუქციონზე გამოვიდა. Მაგრამ კომპანია მიიჩნევს, რომ 5G აუქციონი არაგონივრული სალიცენზიო ვალდებულებებით გამოცხადა, რითაც დაარღვია კანონით გაეთვალისწინებული ტექნოლოგიური ნეიტრალიტეტის პრინციპი. Aukcioში მონაწილე ოპერატორებისთვის უცნობი იყო კონკრეტულად სიხშირეების რომელ სპექტრს ყიდულობდნენ. Თანაც 4G და 5G ქსელის ასაგებად სიხშირეები კომისიამ ინფორმით გამოიტანა, რაც აიძულებდა ოპერატორებს შეეძინათ სიხშირე MNO-ს იძულებითი დაშვების სალიცენზიო ვალდებულებით. Კომისიის თავმჯდომარის მიერ MNO-ს იძულებითი დანერგვის მცდელობა ხომ არ არის მისი არაბუნებრივი ინტერესის შედეგი. Საბოლოოდ რა მივიღეთ? Ორმა უმსხვილესმა ოპერატორმა უარი თქვა აუქციონში მონაწილეობაზე და სახელმწიფო ბიუჯეტმა მხოლოდ ამ კონკრეტულ მაგალითზე ვერ მიიღო ათეულობით მილიონი ლარი. Თავის მხრივ, ზრუნველი კომისიის ახირების გამო მილიონობით აბონენტი ვერ იღებს თანამედროვე ტექნოლოგიურ სიკეთებს. Მნიშვნელოვნად ფერხდება მობილური მომსახურების განვითარების პროცესი, სოლიდური ინვესტიციების განხორციელება, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და შედეგად ქვეყნის ეკონომიკის წინსვლა. Ამით კი ხელი ეშლება ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციის პროცესს. Შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამით 2013-2023 წლებში 6 მილიარდამდე ლარი სესხია გაცემული, რომელიც ბიუჯეტიდან 879 მილიონი ლარი დასუბსიდირდა. Კიდევ რამდენი მილიონის გადახდა მოუწევთ გადასახადის გადამხდელებს უკვე გაცემული კრედიტების თანადაფინანსებისთვის, რომელ რეგიონებში გაიცა ყველაზე მეტი სესხი და როგორ აფასებს მთავრობა პროგრამის ეფექტიანობას. Შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამის 10 წლის ძირითად სტატისტიკურ მონაცემებს საქმის კურსისთვის BMG-ს მთავარი რედაქტორი თელარა Gelandi ამუშავებს და 1 საათში დეტალები ჩამოგვიერთდება.
2023 წელს ექსპლუატაციაში 7 ჰიდროელექტროსადგური შევიდა, ჯამური დადგმულის სიმძლავრით 28.7 მეგავატით. დალტენ თაგარდის მონაცემებით, მათგან ყველაზე დიდი იყო 20 მეგავატის სიმძლავრის მესტია ჭალა 1 ჰესი, რომელიც მეორედ 2023 წლის დეკემბერში ამოქმედდა. ჰესი პირველად ექსპლუატაციაში 2019 წელს შევიდა, მაგრამ მან წყალდიდობით გამოწვეული ინციდენტის გამო მუშაობა შეწყვიტა. დანარჩენი 6 ჰესი მცირეა. დმანისის ჰესი 2 მეგავატი, ტოლოში ჰესი 1.7 მეგავატით, როშკა და როშკა 1 ჰესი 2.5 მეგავატით, კორშა და კორშა 1 ჰესი 2.5 მეგავატით. აღსანიშნავია, რომ საქართველოს დადგმულმა სიმძლავრემ გასული წლის ბოლოსთვის 4.6 მეგავატი შეადგინა. გალტენ თაგარდი მიიჩნევს, რომ CFD მექანიზმისა და სიმძლავრის აუქციონის შემოღების შედეგად ელექტროსადგურების მშენებლობის გააქტიურება ამოსალოდნელი. USAID-ის ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროგრამის ფარგლებში განახლებადი მცირე ზომის ელექტროსადგურების პროექტებს დააფინანსებს. პროექტების შესარჩევად კონკურსი უკვე გამოცხადდა, რომლის ფარგლებში შეირჩევა პროექტები, რომელშიც USAID 50%-იან თანადაფინანსებაში, არაუმეტეს $100,000 ოდენობით შედის. პროგრამა იმსახურება მიმდინარე განახლებადი ენერგეტიკული სადგურის საპროექტო ტერიტორიის გავლენის არეალში შემავალი თემებისთვის დამატებითი სარგების შექმნას, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს კერძო სექტორს ადგილობრივ მოსახლეობასთან ნაყოფიერი ურთიერთობების ჩამოყალიბებაში, სამშენებლო სამუშაოების შეუფერხებლა წარმართვასა და სადგურის შემდგომ ოპერირებაში. რა ტიპის პროექტები შეირჩევა კონკურსის შედეგად და როგორია კონკურსის ჯამური ბიუჯეტი? 15:30 წუთზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ დეტალებზე. Gasul cel საქართველოში კიბერდანაშაული გაიზარდა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ანგარიშის თანახმად 2023 წელს დაზარალებულებისგან სულ 999 შემთხვევის შეტყობინება მიიღეს, რაც 2022 წელთან შედარებით 7%-ით მეტია. Შემთხვევებიდან 51% უკვე გახსნილია. Სტატისტიკიდან ირკვევა, რომ საქართველოში კიბერდანაშაულის უდიდესი ნაწილი ფინანსური მანიპულაცია, ანუ ფიშინგია. Რაც შეეხება კიბერდანაშაულის სტატისტიკას, კომპიუტერული მონაცემის ან და კომპიუტერული სისტემის ყოფა ფინანსური სარგებლის მიღების მიზნით გამოვლინდა 892 შეტყობინება, საიდანაც გახსნილია 53%. კომპიუტერულ სისტემაში უნებართვო შეღწევის გამო 95 შეტყობინება მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტრომ, საიდანაც 30%-ია გახსნილი. კომპიუტერული მონაცემის ან და კომპიუტერული სისტემის ხელყოფისთვის 11 შეტყობინება ამიღებული, აქედან არც ერთი შემთხვევა გახსნილი არ არის. Ასეთი იყო საქმის კურსი ამ დროისთვის. Ერთმანეთს ზუსტად 1 საათში შევხვდებით დროებით.